Bolo დღეების მანძილზე გარკვეულმა ჯგუფმა სოციალურ ქსელში წამოიწყო კამპანია და ავრცელებენ მოწოდებებს პარტიებისადმი, რომ პარტიებმა მათი დაფინანსება ჩარიცხონ კორონავირუსის წინააღმდეგ მებრძოლ ფონდში. აი ამ ფონზე საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერები ირაკლი კობახიძე, მამუკა მდინარაძე და სხვები აცხადებენ, რომ საპარლამენტო უმრავლესობა ხელფასების ერთ მესამედს სამი თვის მანძილზე ჩარიცხავს კორონავირუსის წინააღმდეგ მებრძოლ ფონდში, ასევე მოიქცევა მთავრობაც, რაც თავისთავად მისასალმებელია, ცუდი ამაში არაფერი არ არის. მე ყოველთვის თავს ვიკავებ ხოლმე იმაზე საუბრისგან, რას აკეთებს ჩვენი გუნდი, როგორ აკეთებს ამ ყველაფერს მაშინ, როდესაც ქვეყანას და ხალხს უჭირს. მაგრამ ვინაიდან ასეთი ნებათაღელვა გაჩნდა ამ თემასთან დაკავშირებით, იძულებული ვარ შევახსენო ირაკლი კობახიძესაც და მამუკა მდინარაძესაც, რომ პირადად მე, ირმა ინაშვილი, ჩემი პარლამენტში შესვლის პირველივე თვიდან ყოველთვიურად საქველმოქმედო ფონდში ობიექტივი ვრიცხავ ხელფასის ნახევარზე მეტს. მთელი სამი წლის მანძილზე მე ვეხმარები ყოველთვიურად ობიექტივის საქველმოქმედო ფონდს, რომელიც საკვებითა და მედიკამენტებით უზრუნველყოფს ათასობით ოჯახს. ანალოგიურად იქცევიან ჩვენი პოლიტიკური გუნდის სხვა წევრებიც, დავით არხანმოურავი, გიორგი ლომია ჩვენი ფრაქციის თავმჯდომარე, ჩვენ ასევე მონაწილეობთ სხვა საქველმოქმედო პროექტებში და ეს პროექტები პირველ რიგში ეხმარება სოციალურად დაუცველ ოჯახებს, მარტოხელა მოხუცებს, მრავალშვილიან დედებს, იმ ფენას, რომელსაც ყველაზე მეტად უჭირს. კორონავირუსის ეპიდემიის პერიოდში ჩვენ დავეხმარეთ 14000-ზე მეტ ოჯახს, სახლში ადგილზე მივაწოდეთ სამედიცინო ნივთები და საკვები, რასაც ამ ოჯახებისთვის ჰქონდა სასიცოცხლო მნიშვნელობა. ჩვენ მართალია არ გვიხმაურია და ყველა ტელეარხი არ მოგვიწვევია ამ კამპანიის გასაშუქებლად გასაგები მიზეზების გამო, მაგრამ ეს პროცესი ძალიან ზომიერად შუქდებოდა სოციალურ ქსელში და ასევე ტელეკომპანია ობიექტივის საშუალებით. ამგვარად ჩვენი პარტიის მიერ საქველმოქმედო პროექტებზე დახარჯულმა თანხამ დიდი ხანია გადააჭარბა ჩვენი დაფინანსების სამი თვის, ექვსი თვის თუ მეტის მოცულობას და მიხარია, რომ ბატონი ირაკლი კობახიძე და უმრავლესობის სხვა წარმომადგენლები ეხლა გამოფხიზლდნენ. ამიტომ ჩვენ ნამდვილად არ ვსაჭიროებთ ირაკლი კობახიძისა და მამუკა მდინარაძის მხრიდან იმის შეხსენებას კრიტიკულ ვითარებაში, როგორ უნდა დავეხმაროთ ჩვენს ქვეყანასაც და ჩვენს ხალხსაც. ვიმეორებ, არ მინდოდა ამაზე საუბარი, მაგრამ იძულებული ვარ კიდევ ერთხელ თქვა, ჩვენ ნამდვილად არ გვჭირდება ირაკლი კობახიძისა და მამუკა მდინარაძის მხრიდან წახალისება და დამოძღვრა, როგორ დაუდგეთ გვერდში ხალხს. ამას კობახიძე მდინარაძის წახალისების გარეშეც ვაკეთებდით და მომავალშიც გავაკეთებთ.